მოდი ჩვენს ბუნებას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. შაბათს 22 საათზე. გამოვყევი თორე წყალი წაგიღებს ეხლა და ვედი რამე თაღიცნა. დააგვიღოს მერე მეც ეგარ მინდა ბაქოს მაიცნა ხო ბიძო? იმობს ახლა ტაქსების ფული რაღაცა მაგრამ უსაფრთხოა მაინც მეტრო ხო ხდება? შენა მოწადი შენა. ძიძე შოპი აქ არის ხო სწორად ხო? კი, კი, დღეს გავხსენი ყველა. ანუ არჩევანი გა. ჩემი გოგოანი შველივით. რა ვიცი მშვენიერი გოგოა და თუ ცოტა გამომყვება, რა ვიცი მე ბულიმა მაღაზია მაგ მინასთან შოკოლადი იყიდება, რა მაგარი შოკოლადი იყიდება. იცი აია ყველა შოკოლადი, აია ყველა შოკოლადი. მინდა ლოკაზე რომ და გამსონო. უთავაკოცო, არ გამართო. შაბათს 22 საათზე. სოფიკო, შენ ასაკიანი დაბანქანები გემასება? კი? რა მოდი აქა. მოდი აქა. ო, ენა მშიკდა, მშიკდა. ბაცო, ჟესდი. ალო, რა მაგრაი მე. კომედი შოუ. ჩვენი მხიარული ვიქენდი.